ხატვა არის შენი ემოციების ფურცელზე გამოსახვა, მარტო ფურცელზე არა, რა თქმა უნდა. ჩემი აზრით ხატვას ერთი მიზანი აქვს, რომ ადამიანში რაღაც ემოცია გააღვიძოს. Ძალიან კარგად მახსოვს, როდის დაიწყე ხატვის სწავლა. ერთხელ გავიღვიძე და უბრალოდ მომინდა, რომ მოდი ვცდითქო. მარტო ფანქარი მქონდა სახლში და უცებ ავიღე და დავიწყე მაგით ხატვა. ინტერნეტის დავიხმარე ცოტაზე. ხატე და მე ვნახე, რომ პროგრესი იგრძნობოდა, უკეთესად გამომდიოდა და მოვედი აქამდე. ხატვა რომ დავიწყე, მე მგონა რაღაც კინომონტაჟი ვითქნებოდა, ესე ფუძრო გაუსვამენ, გამოუსვამენ და რაღაცა რომ გამოდის. მაგრამ არ არის ეგრე. ფერადი ფანქრებით მუშაობა მართლა ძალიან შრომატევადია და ძალიან დიდი დრო მიაქვს. ხანდახან თვეების მანძილზე ვხატავ ხოლმე. ტუშით ვხატავდი დასაწყისში და შემდეგ გადავედი ცოტა უფრო რეალისტიკურ ნახატებზე, მაგრამ მე რატომღაც ხელი გავუშვი ამ ტუშს. მინდოდა რაღაცნაირად ერთად შემერწყა ეს ორი მიმდინარეობა და აქედან გამოვიდა სწორედ ეს ნახატები, რომელსაც თქვენ ხედავთ. იმდენი რაღაცა მაქვს კიდე სასწავლი იმის მიუხედავად, რომ უკვე სადღაც 4 წელია ვხატავ და ყოველთვის არის რაღაცა შეცდომა, რომელიც არის გამოსასწორებელი. საშელსაც ძალიან ხშირად ვხვარ, რომ მარტო ხატვაზე არ არის ეს მე მგონი, მაგრამ ცხოვრებაში ბევრ შეცდომას უშვებ ხოლმე. საბედნიეროდ ამ შეცდომების წელს შეგიძლია. ხდება ხოლმე, როდესაც ძალიან დიდ დროს ჩავდებ ნახატში და შემდეგ დღეს საერთოდ არ მომწონს ხოლმე და აღარც კი ვაგრძელებ. ხანდახან ვიცი რა უნდა დავხატო, მაგრამ შემდეგ მაინც უცხო რაღაცა გამომდის. ხან კიდე მაქ უკვე ჩამჯდარი გონებაში რა მინდა და ვაკეთებ. ჩვეულებრივი ცვილის ფანქრებით ვხატავ. ძველი ნახატები რაც მაქვს ყველაფერი საბავშვო ფანქრებით მაქვს შესრულებული. მე მგონი კიდე ცოტა ხანი უნდა ვცადო ფანქრით გაგრძელება, რომ ეს ყველაფერი ამოვწურო ბოლომდე და აუცილებლად გადავალ საღებავით ხატვაზეც. ხატვა ჩემთვის ყოველთვის იყო რელაქსაციის საშუალება და ძალიან დამამშვიდებელი და ასეთი. მე მგონი სწორედ მაგიტომ არ მიდოდა ხატვაზე შესვლა, იმიტომ რომ მეგონა რომ რაღაც არასახალისო გახდებოდა, მომბეზრდებოდა. მეგონი თავის გზაზე წამიყვანდნენ და არ მომცენიმ საშუალებას, რომ თავისუფლად დამეხატა. გაჩნია გაწყობას და გააჩნია ნახატს, თუ ხატავ თბილისის ხეთს, არ არის საჭირო რომ რაღაც ისეთი დათრგუნული ფერები ვიხმარო. თუ ვცდილობ რომ რაღაცა ისეთ დავხატო, რამაც უნდა გააღვიძოს, რაღაც შიში ან რამე, ვეცდები რომ უფრო მუქი ფერები ვიხმარო. მაგალითად სახეს რომ ხატავ, ისეთი ფერები შეიძლება გამოიყენო, რაღაც მწვანე ნაცრისფერი, თითქოს ვერ ხედავ. მაგრამ თუ დაუკვირდები, ძალიან ბევრი ფერის ამოცნობა შეგიძლია ადამიანის სახეში. მე ძალიან მიყვარს, როდესაც ჩემ ნახატებს სხვადასხვა მხრიდან უყურებენ და სხვადასხვა რაღაცას კითხულობენ. ყველა ადამიანის აზრი და ემოციები იმდენად განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ ძალიან საინტერესო მოსასმენია, რას ფიქრობენ სხვა ადამიანები ჩემ ნახატებზე. თითქოს ხატვა ჩემთვის სადღაც ცალკედევს, რაც გამორჩეული ადგილი უჭირავს, რო არ დავხატო, შეიძლება რაღაც ვერ მოვისვენო. აი ამ ნახატზე დამესიზმრა. დამესიზმრა გოგო, რომელიც შემთან იყო მთელი დღის განმავლობაში და ჰქონდა თითქოს სხვადასხვანაირი სახეები და ამიტომ დავხატა ეს ნახატი ისეთ ადამიანზე, რომელსაც ნიღაბები უკეთია და სხვადასხვა სახეების ქვეშ ცხოვრობს. მიყვარს სხვადასხვა სტილის ნახატების ხატვა, იმიტომ ვერ გავჩერდი ერთ რაღაცაზე, ხან პორტრეტს ვხატავ, ხან ხეთს, რამეს, ხან აი მიმართულებაში ვხატავ. არ ვიცი, ჩემი სტილი ჯერ თითქოს ვერ ვიპოვე. მეძებ აშკარად, მგონი შანსი. ხანდახან ყოფილა ისე, რომ წავსულ ვარ კინოთეატრში, მინახავს რაღაც ფილმი და ისე ძალიან მოწონებია, რომ უბრალოდ უნდა გამომეშვა რაღაცნაირად ემოცია. თუ ცუდ ხასიათზე ვარ, ამის გამოშვების კარგი გზა. თუ კარგ ხასიათზე ვარ, ამის გამოშვების გზაც არის. ხატვა ხო ზუსტად ეგ არის, რომ შენი ემოცია აღვეჭდო ნახატზე. და ძალიან, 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 ძალიან კარგი რაღაცაა, როდესაც ამაზე გაქევენ და როდესაც ხედავ ნახატს, რომელშიც ჩადეთ ძალიან დიდი დრო და ძალიან დიდი ენერგია და რო გამოდის ისეთი როგორც გინდოდა და როდესაც ხვებსაც მოწონს, ამაზე დიდი ბედნიერება ჩემთვის არაფერი არ